ფოტოგრაფიის ისტორია რამდენიმე საუკუნეს ითვლის. ჯერ კიდევ 1839 წელს ფრანგმა მეცნიერებმა შეიმუშავეს გამოსახულების ფირზე გადატანის ხერხი. ამის შემდეგ ფოტოგრაფია მხოლოდ ფაქტების აღბეჭდას ემსახურებოდა. ხელოვნების სტატუსი კი წლების მერე მიიღო. ფოტოკონკურსი ქოლგა აგერ უკვე მეთორმეტე წელია მთელი მსოფლიოს მასშტაბით მოღვაწე ხელოვანებს ერთად უყრისთავს. 10 დღის განმავლობაში სხვადასხვა ლოკაციაზე გამოფენასა და ჩვენებას მართავს. უკვე მეთორმეტე წელია რა სტარდება ჩვენი ფოტოკვირეული. ეს მოიცავს უკვე ბოლო წლებია მოიცავს რამდენიმე გამოფენას, უცხოეთიდან მოწვეულ გამოფენას გულისხმობ, ერთ ქართულ გამოფენას, ქართველი ფოტოგრაფის გამოფენას და რა თქმა უნდა კონკურს, რომელიც ტარდება უკვე 12 წელი. 800 მონაწილე ყავს უცხოეთიდან. ფოტოკონკურსი მთაწმინდაზე გაიხსნა. სტანდარტული გამოფენის მომლოდინე სტუმრები იმედგაცრუებულები დარჩნენ. დაბეჭდილი ნამუშევრების ნაცვლად ეკრანზე ასახული სლაიდშოუ დახვდათ. ქოლგას ყველა მონაწილის სურათმა ციფრულ ფორმატში გადაინაცვლა. ხაც მე იმდენი ფოტო ნახე, იმდენი სხვადასხვა ფოტო ხელოვანის. რისი ნახვაც რეალური ეს ფოტოები დაბეჭდილი რო ყოფილიყო, ერთ ხარჯს ზრდის და მეორეზე წარმოუდგენელია, რა სივრცე უნდა ყოფილიყო, რომ ამდენი ნამუშევარი მენახა და ჩემთვის ეს არის ყველაზე მისაღები. ყველაფერი ვითარდება, ყველაფერს ახალი ტექნოლოგიები ჭირდება და შესაბამისად ახალი ვიზუალიც და რატომაც არა. არა, მე აბსოლუტურად ციფრულზე მუშაობ. ქოლგა თბილისი ფოტო პირველიდან 10 მაისის ჩათვლით გაიმართება. სწორედ ამ პერიოდში დედაქალაქში არსებული რამდენიმე საგამოფენო სივრცე ფოტოხელოვანების ნამუშევრებით იქნება დატვირთული. ძალიან საინტერესოა ჩემთვის ყოველთვის ფოტოკონკურსებში მონაწილეობა და განსაკუთრებით ქოლგაში, იმიტომ რომ მე სულ აღნიშნავ, რომ ეს არის ფაქტობრივად უალტერნატივო ფოტოკონკურსი ჩვენთან. Also von georgischen Fotografen habe ich wenig gehört. Ბევრი ახალგაზრდა ფოტოგრაფი გავიცანი. აქტოვანებული ვარ. მიხარია, რომ ამდენი ქვეყნის წარმომადგენელი ასეთ საღამოს ვესწრებით და ყველას ნამუშევარს ვთვალიერებ. Sonst kenne ich eigentlich nur Bilder aus. მოკლედ, თანამედროვე ფოტოხელოვნებით დაინტერესებულებისათვის ყოველწლიური კონკურსი ქოლგა თბილისი ფოტო გაიხსნა. 10 მაისის ჩათვლით ნებისმიერი ადამიანი მთელი მსოფლიოს მასშტაბით არსებული ფოტოგრაფების ნამუშევრების დათვალიერებასა და მასტერკლასებზე დასწრებას შეძლებს. Thank you.